150 დოლარი მქონდა გამოტანილი თვეში, უნდა 150 დოლარს ვიხდიდით თვეში, ხო? და ლარის კურსით რო ვიხდიდით ლარს, გამოდიოდა 260 ლარი. და დღევანდელი დღით ეხლა ბანკიდან მოდივარ ძალიან შეშფოთებული, ანუ 70 ლარი ზედმეტის გადახდა მომიწია, სადღაც 3 თვის სხვაობაში რა, 3 თვე გავიდა შურაში. მე თვითონ ექიმი ვარ და ჩემი პაციენტები შეშფოთებული მოდიან იმის გამო, რომ მე ხვეწებიან ყოველ დღე ექიმო, ისეთი წამალი დამიწერე, რომელსაც შევწუდები და ისეთი წამალი, რომელსაც შეწუდება, აი აფფასიანი უეფექტოა შვილო. არა, სესხი არ მაქვს, მაგრამ ცხოვრებაზე რომ აისახა, ეს ფაქტია, ნახდათ აისახა და პროდუქტი გაძვირდა. ხომ სკედულებით უნარიანობა აღარ გააჩნია იმდენ თანხას. რაც იყო, არა, ფაქტიაშია. ნამდვილად აისახა. მოსახლეობაზე ცუდად იმოქმედებს ეს და მოქმედებს ფაქტიურად. გვისმის რომ მარტო ჩვენზე არა, საქართველოზე არ არის დამოკიდებული და უფრო გლობალური პრობლემაა, მაგრამ რა თქმა უნდა გააძვირა და ძალიან ცუდია. და დასანანი რომ ლარი ძლიერი ფული იყო და თუ გაფიშდა ძალიან გულდასაწყვეტი იქნება ნამდვილ გაურმაგებულია ხარჯები თითქმის ზოგრამეში. ერთი რაც არის საწოლზე დაიკლო ცოტა, მაგრამ დანარჩენში გაურმაგებული და კიდევ მეტი. გადაც ლარის კურსის ვარ და არ შე ჩემ ოჯახს არ შეხებია, იმიტომ რომ ამ ეტაპზე არ გვაქვს ჩვენ სესხი გამოტანილი მითუმეტეს დოლარში და მათვისაც აქვს მსგავსი პრობლემები, ფიქრობ რომ ძალიან დიდ პრობლემას შეუქმნის აღნიშნული სიტუაცია. დოლარმა ცოტა უნდა დაიკლოს, გაიგე? ლარის ფასი უნდა მოემატოს. ლარმა თავისი ადგილი უნდა დაიკავოს. ესე ცხოვრება არ შეიძლება. იმიტომ რომ ყველაფერი მძვირდება, უმატებენ ფასებსა, გაიგე? ფასებს უმატებენ. ყველთან მე წამლებსი და მომატებული იყო ფასები. დოლარმა აიმატოა და წამლებსი დამატეს ფასები. პირადად მე გადავრჩი ლარში მაქვს სესხი, მაგრამ ჩემ ბევრნათესავებს აქვს ახახუნათესავებს სესხი დოლარში. ერთ-ერთ მათგანს მაგალითად ეხლა ყოველთვიურად უწევს დაახლოებით 250-300 ლარით მეტი შეტანა, ვიდრე გასულ წელს, ანუ როდესაც ასე განიცადა ლარმა ინფლაცია. მე არ მეგულება ადამიანი, ვისთვისაც დადებითად იმოქმედა ასეთ მაცულებამ ჩვენი ვალუტის გარდა იმ ადამიანებისა, ვინც ამ ვალუტის კიდვა გაყიდვით არის დაკავებული. დანარჩენი ყველა ზარალობს აბსოლუტურად.